რომლებიც მზად არიან საკუთარი სიცოცხლის ფასად-სხვები გადაარჩინონ, მაშველები არიან. მათი მოვალეობა ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ვითარებაში აღმოჩენილი ადამიანების სამშვიდობოზე გადაყვანაა. ტყიბულში სამთო სამაშველო სამსახურის ჩამოყალიბება კი მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც ქვანახშირის მოპოვება დაიწყეს და მეშახტეს პროფესია იქ მომხდარი ხშირი ავარიების შედეგად საშიში გახდა. თავიდან ეს იყო ძირითადად ზედაპირების კარიერის საშუალებით ხდებოდა ნახშირის მოპოვება და თანდათან გახდა საჭირო მიწის სიგნეში გადასვლა მოსაკვებად, იკვირაბების გაყვანა, გახდა იგი საშიში სამსახური უკვე. მეშახტეებისთვის, იქ მომუშავე ხალხისთვის და ძალიან დიდი იყო მსხვერპლი, ავარიები იყო, ხშირი ხანძრები და თანდათან გახდა საჭირო იმისთვის, რომ ამ ხალხს უნდა დაშველებოდა ვინმე გარედან და გარკვეული პერიოდი იყო ნებაყოფლობითი შექმნილი ჯგუფები, რომლებიც ავარიის დროს ეხმარებოდა იმ ხალხს. ტყიბულის სამთო სამაშველო სამსახურში ახლა 26 ადამიანია დასაქმებული. სამ ათეულად შემდგარი მაშველებიდან 24 საათის მანძილზე მხოლოდ 1 ათეული მორიგეობს. დილის 9-დან მეორე დღის ზუსტად ამ დრომდე ისინი მზად არიან არა მარტო შახტში, არამედ ნებისმიერ გაჭირვებაში ჩავარდნილ ადამიანებს დაეხმარონ. ტყიბულელი სამთო მაშველები საკუთარი მოვალეობის შესასრულებლად საქართველოს სხვა ქალაქებშიც არაერთხელ წასულან და თავიანთი მამაცობით არაერთი დაშავებული და სახელმწიფო ქონება გადაურჩენიათ. ფოთში იყო წისქვილი კომბინატს ორბლის მასწავლე ხანძარი გაუჩნდა, დიდი ხანძარი იყო. იქ სამთო მშველმა, ტყიბულის სამთო მაშველმა მიიღო მონაწილეობა, ჩააქრო იქ ხანძარი და გადაარჩინა უამრავი ქონება სახელმწიფო. ეს ისეთი სამსახური არის, ემოციები არის, მაგრამ როდესაც შახტაში ჩადიხარ უკვე და იცი რა წდება, უკვე რა არის, გავიწყდება ეს ყველაფერი და ცდილობ ვიღაცას რაღაცით უშველო დაეხმარო და ასე შემდეგ რა. ვასრულებ, გვაქვს ისეთი შედეგები, რომ ყველაფერს ვახერხებთ და ყველაფერი ჯერ არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ჩვენ ჩავსულიყავთ შახტაში და არ მოგვეცისგებიო ეს სიტუაცია. შიში და გრძნობა არ უნდა ქონდეს იმის, რომ ჩვენ როცა შახტაში შევდივართ დასახმარებლად, იქინა თუ შიში გაქვს ვერაფერს ვერ გააკეთებ. ამისათვის უნდა ვიყოთ მომზადებული. ყველა ათეული და მივდივართ სამაშველო დასახმარებლად. შემდეგი ათეული არის მომზადებული კიდევ, რომ დახმარებისთვის იყოს მზად. ტყიბულის სამთო სამაშველო სამსახურისთვის უმძიმესი შემთხვევის მხრივ 1960 წლის 11 დეკემბერი სახელდება. ამ დღეს ყოფილი სტალინის სახელობის შახტაზე მომხდარი აფეთქების შედეგად 32 სამთო მაშველი დაიღუპა. შემთხვევას მაშველების სიკვდილიანობის თვალსაზრისით არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოშიც უპრეცედენტოდ მიიჩნევდნენ. სამთო სამაშველო სამსახურში იმ დღეს გარდაცვლილ სამთო მაშველთა ფოტოალბომი დღემდე ინახება. მოხდა აფეთქე და ჩვენი მაშინ სამთო მაშველი იყო აქაც, იყო ორჯონიკიძის შახტაზე, იყო გელათის სამთო მაშველი. ეს სამი დანაყოფი იქნა გამოძახებული ავარიაზე და ღამის 4 საათიდან მეორე დილის 11 საათამდე დაღუპული იყო უკვე 32 სამთო მშველელი. ეს მდგომარეობა ჩვენი კოლექტივისთვის კი არა, მთელ მსოფლიოში არის მომხდარი უპრეცედენტო შემთხვევა. შეიარაღება, რომელიც დღეს ტყიბულის სამთო მაშველს გააჩნია, საუკეთესოა, თუმცა იგი განახლებას მაინც საჭიროებს. მათ შესაბამისი უნიფორმებით შახტა ამარაგებთ, მაგრამ ფორმის გარდა მაშველს სპეციალური აღჭურვილობა ესაჭიროება იმის მიხედვით, თუ რა სახის დავალებაზე მიდის იგი. მის ძირითად აღჭურვილობაში რესპირატორთან, ხელოსნის იარაღებთან და პირველადი სამედიცინო დახმარების საშუალებებთან ერთად ხელოვნური სუნთქვის აპარატიც შედის. საჭიროა მას კავშირის აპარატიც გააჩნდეს. ათეულის მეთაურს უნდა ქონდეს თავის ჩანთააქებას და სამედიცინო საშუალებები, პირველადი ბინტი, ეს აუცილებელი რაც არის, გასაზომი შახტაში შეიძლება მას მოუხდეს კვეთის გაზომა, მასალა რამდენი ჭირდება, უნდა დავიძახოს გარეთ. რესპირატორების შემოწმება სპეციალური დანადგარით ადგილზევე ხდება. აქვე ახდენენ ჟანგბადით ბალონების დატენვას.
ტყიბული სამთო სამაშველო სამსახურში ლაბორატორიაც ფუნქციონირებს, რომელიც შახტებს ემსახურება. აირანალიზურ ლაბორატორიაში შახტებიდან სხვადასხვა ადგილზე აღებული ჰაერის ანალიზის გაკეთება ხდება. ამჟამად აქ 2 ლაბორანტია დასაქმებული. ამბობენ, რომ 29 წელია ამ ლაბორატორიაში მუშაობენ და მათი სამუშაო გრაფიკი არაპროგნოზირებადია. ანალიზის ჩატარების საჭიროებისას შესაძლოა მათ ღამითაც იმუშაონ. ანალიზის პასუხებს უგზავნით ჩვენ ლაბორატორიიდან შახტას. თუ კი საზრაბო ანალიზია ისეთი, რომ არის ან მეთანის გაზი მომატებული, ან CO არის მომატებული, რომელიც მომწამლელი არის და მეთანი ფეთქებადია, სასწრაფოდ გადავცემთ შახტაზე ტელეფონით. ერთად მოვედით ჩვენ 91 წელში და ვმუშაობთ. როცა არის სასწრაფო თუ არის შეიძლება ღამეებიც მოგვიწიოს მუშაობა გვიძახიან, როცა დაჭირდება შახტას, დაგვიძახებენ და განსაზღვრული სამუშაო საათები არ აგვაქვს. შახტიდან ჰაერის ანალიზის ლაბორატორიაში მიტანა სპეციალური კამერებით ხდება და მისი პროცენტული ანგარიშის გამოთვლის პრინციპით ლაბორანტებს შესაბამისი რეზულტატი გამოაქვთ. ჰაერის ანალიზის გარდა აქ ნახშირის სინესტის, მისი ქიმიური შთანთქმისა და სამედიცინო ჟანგბადის ანალიზებიც კეთდება. კამერავი სპეციალური გუშები არის, გუშის საშუალებით და მოაქვთ ჩვენამდე. მერე ჩვენ ვაკეთებთ ამ ჰაერის ანალიზს. ვიღებთ სპეციალური პიპეტები არიან, ავიღებთ ანალიზს. ვიწყებთ მერე ამ ანალიზის გაკეთებას. სამთო სამაშველო სამსახურს სასწავლო ცენტრიც გააჩნია, სადაც მაშველის თეორიული მომზადება ხდება. იმისთვის, რომ მაშველი გახდეს, სურვილთან ერთად შახტაში მუშაობის მინიმუმ 1 წლიანი გამოცდილებაა საჭირო. ასაკიც განსაზღვრულია. 18 წლიდან 40 წლამდე მაშველი თეორიული კურსის გავლის შემდეგ პრაქტიკასაც ადგილზევე გადის. აი ამ სასწავლო შტრეჩში მაშველი 1 თვის განმავლობაში 10 დღიან სტაჟირებას გადის. ამჟამად აქ მხოლოდ 1 მაშველი სწავლობს. 24 საათიანი მორიგეობის მონაკვეთს მაშველთა ათეული სპეციალურ სამორიგეო ოთახში ატარებს. დროის უმეტესი ნაწილი ისინი აქ მეცადინეობასა და საკუთარი აღჭურვილობის შემოწმების პროცესში არიან ჩართული. თუმცა თავისუფალ დროს საკუთარ თავს ნებას აძლევენ ტელევიზორის ყურებით თავი გაერთონ. ასე რომ მათ ვინც გადაწყვიტა მაშველი გახდეს, ფიზიკური მონაცემებისა და სხვა მოთხოვნების გარდა საჭიროა სიმამაცით, უშიშრობითა და პასუხისმგებლობის გრძნობით გამოირჩეოდეს. მაშველის პროფესია რთული და არასასიამოვნო თავგადასავლებითაა სავსე. თუმცა როგორც მაშველები ამბობენ, საქმე რომელსაც ისინი ემსახურებიან, საინტერესო და გმირულია.